2008 წლის აგვისტოში საზღვრის გადაკვეთის თემას დღეს ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთაც გამოეხმაურა. კურდღლების რბოლა ასე ერქვა აქციას, რომელიც ახალგაზრდებმა საქართველო-აზერბაიჯანის საზღვარზე წითელ ხიდზე გამართეს. ამ სახით მათ 2008 წლის აგვისტოს ომის დროს საქართველოს ხელისუფლების მაღალჩინოსნათა ქვეყნიდან გასვლა გააპროტესტეს. აქციის მონაწილეებმა პოლიტიკოსების პლაკატებიც გამოფინეს და სიმბოლურად კურდღლები მიიყვანეს. აქციაში 50-მდე ახალგაზრდა მონაწილეობდა. Маши, როდესაც საქართველოს უტევდა რუსეთის არმია, ჩვენმა ხელისუფლებამ და მისმა მოხელეებმა დააყენეს წითელ რიგზე ძალიან დიდი რიგი. ობანაკუფიას ხელმძღვანელობით მათ გადაწყვიტეს, რომ სახელმწიფო მიეტოვებიათ ყველაზე დიდ გასაჭირში და ამით აჩვენეს კიდევ ერთხელ მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლების რეალური სურათი. სიმბოლურად მოიყვანეთ კუთლები, იმიტომ რომ როგორც თავრობა გარბია, საზღვარზე გადადია საზღვარზე, ესე გაუშვით კუთლები, კუთლებივით იპარებიან რა. და მაგის ნიშანი იყო ეს კუთლები, იმიტომ მოიყვანეთ და ვანახეთ, თავრობაზე რა შეგვიძლია ჩვენ და რა თქმა უნდა ახალგაზრდებმა.